გამეგული წდება აი ეგრო მოხდა. გამეკვირდა. მართლა გამეკვირდა. ძალიან პატიოსანი გოგო იყო აგუც და არავინ მოვლოდა მაგას და ეს დაანგრია ოჯახი. მსგავსი განხილვები ქუჩაში ხშირად ესმის სალომე შარვაძეს. მის გმირს ყველაზე რთული პერიოდი აქვს, მსახიობს კი სანატრელი, რადგან აქვს როლი, რომელზეც ყველა ლაპარაკობს. მე-14 სეზონის მიწურულს ქეთის ცხოვრება იცვლება. პერსონაჟის, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში მორჩილად ითმენდა ქვრისგან დამცირებას, ახალ ურთიერთობას იწყებს და ასევე დაოჯახებული ექიმი უყვარდება. ამდენი საათი გვაქვს? ღალატის თემა ადრეც ყოფილა სერიალში. ქეთის ქმარი ზაზაც არ იყო ცოლის ერთგული, თუმცა მსგავსი გამოხმაურება მაყურებლის მხრიდან აქამდე არ მოხოლია. მხოლოდ ფეისბუქის გვერდზე რამდენიმე წუთში ათასობით კომენტარი იწერება. უი, გადაიდო ქეთის სიკვდილი. თავს მოიკლავს ჩვენი ქეთო ამაღამ. ტუნი უნდა დაგეყოლებინა თან მაგნავიც რომ მდგავდი ახლა რა. ერთხელ ჭირს ქეთი, თორემ მერე მიდის რიხინით. ესა ჩიკო, ისეთი არაკაცია, ცოლმა ცალკე უნდა მოკლას და საყვარელმა ცალკე. ერთი ტყუიაც მე მაჭედინეთ მისთვის. ქეთი მეწოდება, სად აქვს გადაღებები? უნდა მივიდე, დავაწყნა რომ გამისკდა გული. ნინას გასვენება დამარხეთ. სამწუხარო რეალობა საქართველოს. ეს წელი ღალატი. მე უცხოდ მაინტერესებს. ეკოლებიში ადამიანი ყველაფრის და მიუღედავად კიდე ამასაც გარჩევას თავი. ჯერ მოსაკლავი კაცი არ მოშერჩეს. მარასმი და ქაჯები, ვითომ დაქალები, ნინაზენი ასეთი ზაზა და ქეთია. ქეთის არიგებენ, ჭკუას ასწავლიან, მორალზე მიუთითებენ. ზოგი პირდაპირ მოელის ქმარმა ღალატისთვის ქეთი მოკლას. რამდენიმე მისი საქციერის გამართლებას ცდილობს. ნებათაღელვა იქამდე მივიდა, პასუხებს უკვე სერიალის მსახიობებსაც თხოვენ. მოკლავ თუ არ მოკლავ, მეკითხებენ. ნუ ეხა არ ვიცი. არავინ არ ვიცი. სალომე შარვაძე ბავშვობიდან მონაწილეობს სერიალებში. მსგავსი დრამატული განვითარება მის პერსონაჟებს აქამდე არ ქონია. ქეთისთან ერთად სალომეც ყურადღების ცენტრშია. ვიღაცები წერენ, რომ აი თითი არავინ დაგაკარავს, თორემ ვანახებთ მაგას და ვიღაცამა მომწერას, თუ შესაძალი გინდა ჩვენ მზად ვართ რომ იგიღოთ და ანუ ეს ტიპები ბევრი მესიჯები მოდის. ჩემი ნამდვილი აი ხარსად არ მithქავს, მაგრამ იმდენად განიცადა, რომ აი ჩემი და ნიაკოს სცენარო იყო მანქანაში, საღამოს წაიყვანა სავატყოფაში. ოდეს მართლა ვამბობ, ინერვიულა. კი, აი ცუდად გავხდია დედამთილმა. მართლა ვამბობ, ჩემი მეუღლე ძალიან ისე გულშემატკივრობს. მე მითხა შეგმერს არ ვეტყვირო ღალატობა. იმიტომ რომ მოკლავსა. რა ელის ქეთის თავის ქმერზე მუდმივად ფიქრობს? თავის მოკვაზე ალბათ ფიქრობს ეს პერსონაჟი. ფიქრობდა ყველა ვარიანტში. ნახოთ. ყველაზე რთულ სიტუაციაში ამ ამბავში სოსო ხვედელიძეა თეატრის მსახიობი, რომელსაც როლის გამო კრიტიკის ქარცეცხლი დაატყდა თავს. სერიების ეთერში გასვლის შემდეგ შეამჩნია, რომ საზოგადოების ნაწილი მის მიმართ შეიცვალა. უკვე სხვანაირად უყურებენ ქუჩაში, მის მომსახურებას მაღაზიაშიც კი ერიდებიან. მივედი მაღაზიაში და ერთხელ ვიკითხე, ხედავ რომ თავისუფლები არიან, არ არიან დაკავებულები, მე მეორე ვიკითხე, მე შედარებით ცოტა ხმამაღლა მესამედ ვიკითხე და ბოლოს როგორც იქნა ავწონე ვაშლი და წამოვედი. საყვედურსაც მეუბნებიან. ატო ანგრევო ჯახს მე უმებია რა ეგეც საყვედურს თანუ არ ვიცი. თავიდან კომენტარებს ნახულობდი, პიროვნულ შეურაცხყოფაზე გადადიან ძირითადად მაყურებლები. ხო, ანუ პიროვნულ შეურაცხყოფაზე რაღაც ფიზიკურ ნაკლზე მიდის ფოკუსირება, რომ რატო არის ესეთი და რატო შეარჩიეს ესეთი მსახიობი და რაღაც და ანუ შემდეგ მივხვდი, რომ რაც არ მეხმარება და ხელს მიშლის, აღარ მინდა ეს გვერდზე შესვლა და ვარ ესე ჩემთვის ვაკეთებ ჩემს საქმეს. მე კამდი რაღაცებს ვეკითხებოდი ხოლმე. მე აღარ მოგვა, თორე ხ გული ამერელა. აი, ნინა, რა მოგივიდა ხო? რა რა მოვიდა
წინა რა არა მოუვიდა. გოგოსა უნებია, კიბო გაქსო და ამ დროს მისი დაკალი თვალებს უპაჩონებს ამექილს. ქეთი დაკალებმაც გაკიცხეს. მოგვიანებით იგივე ბედი ეწიათ მსახიობებს. თელი სადაკალო ამ ძოეთ ახაცლებს. ისე გვაგინეს. აი, რას გვერჩოდი დევდარიან მერჩველებს, მაინც წარეთ ხუმრობდით, რომ აი ძოეთ ახაცელს. შედი, კარგი, კარგი, კარგად შეგვამკეს თელი სადაკალო. დამსახურებულად. მე პირადად ჩემი სათქმელი ეს არის, რომ ვისაც არ მოსწონს ნინას საქციელი, ზუსტად მისთვის არის ეს, რომ ის არ მოიქცეს ესე. რომ ნინა რო ესე იქცევა, ქვეყანა არ დაიქცევა ამით, ვიღაცა გმირი რო ესე იქცევა. ხშირად ხდება, რომ თავად მსხვერპლში ეძებენ დამნაშავეს. ქეთის საქციელს აქტიურად აკრიტიკებენ ქალები. მთელი პრობლემა ეგ არის, კი, რომ ქალებს არ აქვთ ქალების თანადგომა. აი მთელი პრობლემა ყველაფერში ეს არის. ეს ღალატი იქნება თუ სხვა ესე თემები, რაც ქალებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ის დღეს ჩამოვიდა ის. ერთ-ერთი ვინც კრიტიკას და ნეგატიურ შეფასებებს გადაურჩა ბაია დვალიშვილია. პირად შეტყობინებებსაც პოზიტიურს იღებს. ზაზამ რო არ მოკლას ქეთი, ამას თხოვენ ძალიან აი ესე გავს, მაგრამ ეს იგი მოკლავს, ბოლო-ბოლო მოკლავს. არადა დიდი თხოვნა არის ეს დავით თუ ეტო. მოულოდნელობის ეფექტი ის იყო, რომ ამ პერსონაჟმა გააკეთა, ამ პერსონაჟმა გადადგა ნაბიჯი. ეს აი ესეთი ჩუმი, მიჩაგრული, საწყალი, შტერი. აი ამან გამოიწვია ეს ძალიან დიდი რეაქცია, რაც აბსოლუტურად სწორი გათვლა იყო და რაღაცნაირად კარგი. ყველა მიცის, რომ ქეთის პრობლემა აქვს. შეიძლება მის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დადგეს, მაგრამ არავინ არაფერს აკეთებს. მსგავსი სიუჟეტი წაგვიკითხავს და ცხოვრებაშიც არაერთხელ გვინახავს. რატომ აღიქმება უფრო ტრაგიკულად ქალის ღალატი, ან რატომ მოხვა ამ სიუჟეტს მსგავსი განხილვა ხალხს ქუჩაში ვკითხეთ. მე თვითონ რძალი ვარ და მე თვითონ რძალი მყავს და რატომღაც არ მომეწონებოდა ეგეთი რაღაც. კაცის ღალატი თუ არის იგივენაირად ახქმული საქართველოს? საქართველოში იგივენაირად არ არის. კაცები უფრო მეც ეკეთებენ და ალბათ ქალები უფრო მეც ვითმენთ, მაგრამ სწორია მერე? სწორი არ არის, მაგრამ ვითმენთ ქალები ალბათ ბევრ ამეს. კაც ყველაფერი შეეფერება, ყველაფერი უხდება, რასაც ქვია, კაცი. ღალატიც? Ну, расизо ფასაშები არ არის ახლა, მაგრამ მაინც კაცს უფრო გაუდის ასეთ რაღაცები და ქალს ვერ პატიობენ და არც უნდა არც ასაპატიებელ ჩემი აზრით. ქართველები ვართ, აზიატები ვართ და მე ვფიქრობ, რომ მამაკაცსა და ქალს შორის ცოტა რაღაც ხოვა მაინც არის, თუნდაც იმიტომ, რომ ქალი დედა. мама არ არის კაცი? კი, мамаც როგორ არ არის, მაგრამ ну, ქართული менталитетიდან გამომდინარე ალბათ უფრო. კაცი მაინც სხვანაირად მიიღავს ოჯახი და ქალზე არ არის ამას. ანუ ქალის უფრო შეცხვილია ღალატი ვიდრე კაცის. იმიტომ Facebook-ის მომხმარებლებისგან განსხვავებით ჩვენი რესპონდენტები ქეთის დასჯას არ ითხოვენ, თუმცა ამ ინტერვიუებიდანაც ყოველგვარი კომენტარის გარეშე კარგად ჩანს პრობლემის არსი. საბედნიეროდ ყველა ასე არ ფიქრობს და ისეთებიც შეგვდნენ, ვინც ღალატის სიმძიმეს გენდერულად არანსხვავებენ. ქალები როგორ ფიქრობენ, მაგიტომ არის მაგხელა პრობლემა. დამოკიდებულება ძალიან ცუდია, იმიტომ რომ არაფერი განსხვავება არ აქვს ღალატი ღალატია ქალის შემთხვევაშიც, კაცის შემთხვევაშიც. საერთოდ ღალატი არც ერთისგან არ არის მიღებული, არც კაცისგან, არც ქალისგან, მაგრამ მე თვითონ მკითხავ, ის კაცი ტყუის ცოლმა რო უღალატა? თელი დღე მეტი საქმე არ აღდგებოდა. ეს Facebook-იც კაი რაღაცა გამოიგონეს და შედან და ჭორაობენ და ჭორიკანას ვეძახ. აბა ჩემს ავით ხუთის ნახევარზე მოვიდნენ. არც ამზე წავიდნენ და თუ ეკნებათ ესეთი რეაქცია, არ ეკნებათ. ჩემ ცოლის დაქალების განხილვა უკვე წლებია ჩვეული ამბავია 14 სეზონის განმავლობაში. აქტუალურია ყველა ეპიზოდი თუ ისტორია. ჩემ ცოლს დაუჯერებელი და ამოუხსნელი ქეთი დევდანის ფენომენი. და მე რემა დაკარგეს რეალურ ხორებს განსა იმის გამო რომ სამპა რომელსაც ის ქმნის სერიალში გაცილებით რეალური გონიათ ვიდრე რეალური სამყარო რომელსაც ადამიანებს ხომ და მე კი რაკნას ახლა ამ ქეთი დევდარიანმა ეს აი ნუ არის სიმარტივესა და იმავდროულად გენიალურობაში. გენიალური და მარტივი ქეთი დევდარიანის გონებაში იბადება, იწერება და შემდეგ უკვე ეკრანზე უამრავი პროფესიონალის შრომის შედეგად მაყურებლამდე მიდის. იმდენად დიდი სოციალური როლი აქვს სერიალ საზოგადოებაში და იმდენად რეალურად ასახავს პრობლემებს, სცენარის ხშირად სხვადასხვა თემის გაშუქებას თხოვენ. უნდათ რომ მე შევაშინო ისინი მათი ცოლები ალბათ
Rova Iminsk Marsu Galatev Daichev, Jerset Sertrasachiro, Sevier, Chengok Statistica, Samart Schuino, Tragic Uli Statistica, Rogor Klaven, Opil Solebs, Kamrebi, Archer de Mama, Serialiro, Kavitavisetro, Sakartoshi, Kali Araris, Tavisu Palitavis, Sioshet Sertarnishnos, Raimes Axelis, Kebasan, Ahalisebas, Paktia, Rom Kartol Kals, Mouts Odeb, Sazukadueba, its Horusis, Rogors, Mazdaut Sakmarma, and Sazukadueba, Zalian Mindaro, Hazi Gavusuayam. Ეს არ არის ყველას აზრი, მაგრამ ეს არის აქტიური ნაწილის აზრი. ნელ-ნელა იცვლება ყველაფერი. Უბრალოდ ჩვენი ამოცანა რომ თუ გინდა გადავრჩეთ, ცოტა უფრო სწრაფად უნდა შეიცვალოს ეს ყველაფერი. Რა განვითარება ექნება ქეთის ისტორიას, უკვე დაწერილია. მომავალ კვირას კიდევ ერთი წარმატებული მე-14 სეზონი მთავრდება, რომლის ფინალიც დიდი ალბათობით არანაკლები განსჯის საგანი გახდება. 3-1